შეიძლება თამამად ითქვას, რომ დღეს საქართველოს თავის განვითარების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ეტაპზე იმყოფება. პარალელურად იმ დინამიკური პროცესებისა, რომელშიც დასაპოლიტიკურ ასპარეზზე მიმდინარეობს, ჩვენი ქვეყანა აქტიურ ნაბიჯებს დგამს დასავლურ სტრუქტურებთან ინტეგრაციის საქმეში. მიგვაჩნია, რომ თითოეულ ჩვენგანის ვალი უნდა იყოს ამ ისტორიულ მართლაც და ეპოქალურ პროცესში თავისი წვლილი შეიტანოს. მით უმეტეს, რომ ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობის ეს არჩევანი დღეს საკმაოდ სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. 21 საუკუნე ჯერ კიდევ 2012 წლიდან ახორციელებს აქტიურობებს ამ მიმართულებით. მიგვაჩნია, რომ ამ პროცესში რელიგიური გაერთიანებების, როგორც რელიგიის უმრავლესობის რელიგიის, ასევე რელიგიური უმცირესობათა წარმომადგენლების სრულფასოვანი და ობიექტური ინფორმირებულება ძალზედ მნიშვნელოვანია. ეს განსაკუთრებით აქტუალურია რუსეთის ძალზედ აგრესიული პოლიტიკისა და აქტიური ანტიდასავლური პროპაგანდის ფონზე. გასული წლების განმავლობაში ჩვენ განვახორციელებთ რამოდენიმე ათეული შეხვედრა, რომელმაც მოიცვა საქართველოს მართლმადიდებელი და სომხური სამოციქულო, ასევე მუსლიმური თემის და სხვა რელიგიური გაერთიანების სასულიერო პირები. ჩვენი მიზანი იყო გაგვეცნო სასულიერო პირებისათვის საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის აქტუალური საკითხები, ვიზა ლიბერალიზაციის საკითხები, ასოცირების ხელშეკრულების გარკვეული დეტალები. ასევე ძალიან დიდი დრო დაუთმეთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და მთლიანად ევროკავშირის სივრცეში სახელმწიფო საეკლესიო ურთიერთობებს. როგორც იმ მოდელებს, რომელიც არსებობს რელიგიურ გაერთიანებებსა და სახელმწიფოს შორის ამ ქვეყნებში, ასევე სახელმწიფო და რელიგიური გაერთიანებების სხვადასხვა აქტუალურ საკითხებს. პარალელურად ამისა ჩვენ უკვე დავიწყეთ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ეპარქიებში შეხვედრები, რომელიც უკვე ეძღვნება ნატოს და ნატოს საქართველოს ურთიერთობის აქტუალურ საკითხებს. We have just concluded a project with the 21st century organization. It has been a project aimed at organizing meetings with in the eparchies of the Georgian Patriarchate. Within the framework of this meeting, myself and my colleague, the military liaison officer, the NATO military liaison officer, we have met about 150 representatives of the Georgian Church in 5 different meetings in the regions of Kartli, Imereti and Samegrelo. This has been a very interesting experience for me, and I hope it has been useful also for the representatives of the church. It has been very useful for me because it's important for me to understand not only what the church as a very influential interlocutor in Georgian society thinks, but also how they filter the feelings of the Georgian population. I mean, Georgians are very strongly connected to the church. The Georgian population attends the church very regularly, and they also talk about important political issues with the church. So it has been interesting for me to understand through the eyes of the church what are the feelings of the Georgian population. On the other side, the meetings were aimed at providing representatives of the church with all the information about the ongoing cooperation between NATO and Georgia. Georgia is a very important partner for NATO. 75% of the Georgian population is in favor of Georgia's membership into NATO. For us, it is very important that this is a choice that is made not only with the heart but also with the head. It's important that people make an informed decision, that they know what is already going on. There is already a very rich framework of activities that are going on between NATO and Georgia, and they are all aimed at strengthening the security and defense capacity of not only the Georgian armed forces but also the Georgian institutions, and it is important that the population in general and within this framework also the Georgian Church is fully informed about this.
საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარების შემდეგ განსაზღვრა თავისი კურსი და ეს არის ევროპა და ევროატლანტიკური გაერთიანება, ერთიანი საერთო პრინციპებზე მრავალ ქვეყნისგან შემდგარი გაერთიანება. ეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი, მყარი და მომავალზე არის ორიენტირებული, ვინაიდან ჩვენი ქვეყნის გეოგრაფია მეტად რთულ რეგიონს წარმოადგენს, ამიტომ უსაფრთხოება ჩვენთვის არის უმთავრესი რამ. ასევე ჩვენ გვაქვს ამის გამო ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა სწორედ ამ სტრუქტურებთან, ვინაიდან უკეთესად გავეცნოთ მას, გავიგოთ თუ რითი გვექნება მომავალში თანამშრომლობა, რა საფუძველზე იქნება ეს დამყარებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ესე იგი თავისი თვითყოფადობა და თავისი განსაკუთრებული ადგილი დაემკვიდროს ევროპულ სამყაროში. ეს იყო ჩვენი წინაპრების სურვილი და ეს არის თანამედროვე ქართველი ხალხის არჩევანი. ამავე დროს ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მარტო სამხედრო ალიანსის, თქვათ, ნატოსთან თანამშრომლობა, ვინაიდან ის არ არის მარტო სამხედრო ორგანიზაცია, თუმცა ესეც ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების მხრივ, ეს არის პოლიტიკური და ასევე კულტურული და მრავალი სხვა, თქვათ, პროექტის თუ რაღაც ფასეულობების იერგული გაერთიანება და ჩვენ გვინდა რომ გავიგოთ მეტი მათზე და რაღაც ჩვენი აზრი და ჩვენი დამოკიდებულება თანამედროვე გამოწვევებთან დავაფიქსიროთ მათ წინაშე. ჩვენ უკვე დავიწყეთ შეხვედრები საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ეპარქიებში უკვე ნატოსა და საქართველოს ურთიერთობების აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ გქონდა შეხვედრები ზემოსვანეთის, სამეგრელო ზემოსვანეთის, იმერეთის, შიდა ქართლის რეგიონებში, იქ არსებულ ეპარქიებში, ასევე მცხეთა თბილისის ეპარქიაში. ზაფხულში ჩვენ გავუწიეთ ორგანიზება დიდ ინტერრელიგიურ ფორმატს, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს ასევე სახელმწიფო სტრუქტურების ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციის და დიპკორპუსის წარმომადგენლებმა. ჩვენ მიზანს წარმოადგენს მივაწოდოთ ობიექტური ინფორმაცია სასულიერო პირობებს და ყველა სხვა დაინტერესებულს, რომლებიც ამ შეხვედრებში მონაწილეობენ შემდეგ საკითხებზე. პირველი რომ ნატო ეს არ არის აგრესიული სამხედრო ბლოკი და მისი საქმიანობა არ არის მიმართული ერთი ან რამოდენიმე ქვეყნის წინააღმდეგ ან რომელიმე ქვეყნების ჯგუფის წინააღმდეგ. რომ ნატო სამხედრო სტრუქტურების პარალელურად ფლობს და აერთიანებს ძალიან მნიშვნელოვან სამოქალაქო სტრუქტურებს, რომელიც მოწოდებული არის დემოკრატიის გამტკიცებისა და ადამიანის უფლებების დაცვისათვის მსოფლიოში. რომ ნატო ცდილობს მოაგოროს პრობლემები დიალოგისა და ურთიერთდახმარების გზით. და რომ ეს გაერთიანება პატივისცემს ქვეყნის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, კულტურას, რელიგიასა და იდენტობას. და ბოლოს ნატო ძალიან სერიოზულ დახმარებას უწევს საქართველოს, როგორც თავისი შეიარაღებული ძალების ფორმირებაში, მის სტანდარტებთან დაახლოებაში, ისე სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით.